მეოთხე ლექცია გავაგრძელოთ მცენარეული ცხიმების განხილვით. ფარმაცევტულ პრაქტიკაში გამოყენებული მცენარეული ცხიმები იყოფა, როგორც უკვე აღნიშნეთ, თხევად მცენარეულ ზეთებად და პარ მცენარეულ ზეთებად. თხევად მცენარეული ზეთები, ეს არის უშრობი, ნახევრად შრობადი და შრობადი, და უშრობიდან ვიხილავთ ზეითუნის, მუშის, არახისისა და კასტორის ზეთებს, ხოლო ნახევრად შრობადიდან ეს არის მზესუმზირის, ბამბის და სიმინდის ზეთი, ხოლო შრობად ზეთებს მიეკუთვნება სელის ზეთი. მყარი მცენარეული ზეთებს განვიხილავთ კაკაო ზეთის მაგალითზე. ზეითუნის ზეთი. მცენარე ეს არის ევროპული ზეთისხილი, რომელიც მიეკუთვნება ზეთისხილისებრთა ოჯახს. ეს არის მარადმწვანე, 3-დან 7 მეტრის სიმაღლის ხემცენარე, რომელსაც აქვს ლანცეტის ფორმის ფოთლები, რომლებიც ან წაგრძელებულია, ან მჯდომარეა და კიდე მთლიანია. ფუსუსების გამო მოვერცხლისფერო ნაცრისფერია. ყვავილები წვრილია, მოთეთრო ან მომწვანო, 15-30 შეგროვილი საგველასებრ მტევნები. ნაყოფი წაგრძელებული ან სფეროს ფორმის კურკოვანაა, რბილი ხორციანი ზეთოვანი რბილობი და მაგარი ერთიცალი ფუნქი. სახეობების მიხედვით ნაყოფი შესაძლებელია იყოს შავი, მოწითალო ან იისფერი, ასევე შესაძლებელია იყოს მოთეთრო. ნაყოფი მწიფდება სექტემბერ-დეკემბერში. მცენარის სამშობლო არის ხმელთაშუა ზღვისპირეთის სამხრეთ-აღმოსავლეთ ნაწილი. უძველესი დროიდან კულტივირებულია მთელ ხმელთაშუა ზღვისპირეთში, ასევე შავი ზღვის სანაპიროებზე, მათ შორის საქართველოშიც და აზერბაიჯანშიც. სამკურნალო ნედლეულს წარმოადგენს ახლად შეგროვებული ნაყოფი. გამოიყენება საკვებად და აგრეთვე როგორც ნედლეული, სამედიცინო, საკვები და ტექნიკური ზეითუნი ზეთის მისაღებად. ზეთს ღებულობენ ცხელი ან ცივი დაწნეთვის მეთოდით. რაც შეეხება ქიმიურ შედგენილობას, ზეთის შემცველობა ნაყოფის რბილობში სადღაც 50-70%-ია, ხოლო თესლებში დაახლოებით 20%-ია. ნაყოფის ფერი დამოკიდებულია პიგმენტის ციანიდინის შემცველობაზე, რომელიც გლიკოზიდის ფორმითაა წარმოდგენილი. სამედიცინო ზეითუნის ზეთი ძირითადად წარმოდგენილია სუფთა ტრიოლეინით, თითქმის უფეროა და ოთახის ტემპერატურაზე გამჭვირვალეა. ზეითუნის ზეთი გამოიყენება როგორც გამხსნელი ქაფური საინექციო ხსნარების, სასქესო ჰორმონების და მათი ანალოგების და აგრეთვე ზოგიერთი სხვა პრეპარატის საინექციო ხსნარების დამზადების დროს. გამოსულოთ აბუსალათინის ზეთი. ეს არის მცენარე აბუსალათინი, რომელიც რძიანასებრთა ოჯახს მიეკუთვნება. ზომიერი კლიმატის ქვეყნებში გავრცელებულია კულტურის სახე. ეს არის დიდი ზომის ერთწლოვანი ბალახოვანი მცენარე. ღერო დამუხლული და დატოტვილია, ჩვეულებრივ მწვანეა ან ვარდისფერი. ფოთლები მორიგეობით არის განლაგებული. მცენარე ერთსახლიანია, ყვავილები ცალსქესიანია, მტევნისებრ ყვავილედებად შეკრებილი. ნაყოფი ან სფერული ან წაგრძელებული სამბუდიანი კოლოფია, სამი მსხვილი თესლი. მცენარის სამშობლო ეს არის ტროპიკული აფრიკა, სადაც ის მრავალწლოვანი მცენარეა, რომელსაც 10 მეტრის სიმაღლის ხისმაგვარი ღერო აქვს. სამკურნალო ნედლეულს როგორც ვთქვი წარმოადგენს თესლი. თესლები ოვალური ფორმისაა, ზურგის მხარეს ამობურცული, ხოლო მუცლის მხარეს უფრო ბრტყელი. გარსი ბრიალაა, ჭრელი მოზაიკური შეფერილობის, ნაცრისფერი ცისფერიდან ღია ან მუქწიწვლამდე. თესლების დასამზადებლად მცენარიდან აჭრიან ნაყოფის მტევნებს, გაშლიან თხელ ფენად და ტოლებენ დამწიფებამდე. რაც შეეხება ქიმიურ შემადგენლობას, აბუსალათინის თესლები შეიცავს 40-60%-ამდე ცხიმოვან ზეთს და აგრეთვე ფერმენტ ლიპაზას. თესლში წარმოდგენილია აგრეთვე 17% ცილოვანი ნივთიერებები გლობულინებისა და ალბუმინების სახით. ასევე შეიცავს 0.1-1%-ამდე შხამიან ალკალოიდს რიცინს. ცილოვანი ნივთიერების შემადგენლობაში გვხვდება ტოქსოალბუმინი რიცინი, რომელიც ძლიერ ტოქსიკურია. სამიცალი თესლის მიღება იწვევს გამოხატულ ენტერიტს, წვრილი ნაწლავის ლორწოვანი გარსის ამღებას და პირღებინებას. 6-ციცალი თესლი სასიკვდილოა ბავშვებისთვის, ხოლო 20 უკვე სასიკვდილოა უფროსებისთვის. რიცინი ლოკალიზებულია ენდოსპერმსა და ჩანასახებში. სამედიცინო აბუსალათინის ზეთი წარმოადგენს ცხელი ორთქლით პირველად დამუშავებით და გამოწურვით მიღებულ ფრაქციას.
რიცინი არამდგრადი ნაერთია, ის ადვილად ექვემდებარება ჰიდროლიზს და ასევე დესტრუქციას გაცხელებისას. თვითონ ზეთი არის ღია ყვითელი ფერის, გლანტი და აქვს დამახასიათებელი სუნი და უსიამოვნო გემო. შეიცავს 85%-ამდე რიცინოლის მჟავას, ტრიგლიცერიდს. მცენარეულ ზეთებს შორის აქვს ყველაზე მაღალი სიმკვრივე და სიბლანტე. იხსნება 95%-იან ეთანოლში. რაც შეეხება გამოყენებას, ეს არის კლასიკური სასაქმებელი საშუალება, რომელსაც არასასიამოვნო გემოს გამო ნიშნავენ ემულსიის ან რბილი ჟელატინური კაფსულების სახით. აბუსალათინის ზეთი შედის დამწვრობების, წყლულების, ჭრილობების სამკურნალო საცხების შემადგენლობაში. აბუსალათინი მიეკუთვნება უძველეს სამკურნალო მცენარეს, რომლის გამოსახულება ჯერ კიდევ ძველ ეგვიპტურ ჩანაწერებშია ნაპოვნი. რაც შეეხება ბამბის ზეთს, ჩვენ თვითონ ბამბა მცენარე უკვე განვიხილეთ, ის კულტივირებულია სხვადასხვა სახეობებით. რაც შეეხება ქიმიურ შედგენილობას, ბამბის ზეთს ღებულობენ ბამბის თესლების გამოწურვით, კანის და ბუსუსების მოცილების შემდეგ. ზეთის შემცველობა თესლში 30%-ია. ახლად გამოწურულ ზეთს აქვს არასასიამოვნო სუნი და გემო, ის არის მოწითალო ფერის და შეიცავს 2%-ამდე ცილოვან ნაერთებს და დიდი რაოდენობით თავისუფალ ცხიმოვან მჟავებს. ნედლი ზეთი ექვემდებარება რაფინირებას, რის შედეგადაც ღებულობს ღია ყვითელ ფერს, სასიამოვნო სუნს და გემოს. ბამბის ზეთის ძირითადი კომპონენტია ტრიოლეინი. მყარი ტრიგლიცერიდები შეიცავენ პალმიტინის და სტეარინის მჟავებს. რაც შეეხება გამოყენებას, ბამბის ზეთი საკვები პროდუქტია და ფარმაციაში ფართოდ გამოიყენება ბამბის ზეთის ჰიდროგენიზატები, სუპოზიტორული და მალამოს საფუძვლებს წარმოადგენენ. ხარა შეეხება სიმინდის ზეთი. სიმინდი არა მარტო ძვირფასი საკვებია, არამედ სამკურნალო მცენარეცაა. გვხვდება სხვადასხვა სახეობა. მიეკუთვნება მარცვლოვანთა ოჯახს. სიმინდი სამშობლოა პერუ, ბოლივია, მექსიკა. ის ფართოდ არის განაშენიანებული ყველა კონტინენტზე, როგორც მარცვლოვანი, სასილოსე და სამკურნალო კულტურა. ევროპაში პირველად შემოიტანა კოლუმბმა 15 საუკუნეში. სამკურნალო ნედლეულს წარმოადგენს სიმინდის მარცვლის ჩანასახები, რომლებიც სიმინდის ფქვილის და სიმინდის სახამების დამზადების ნარჩენებია. რაც შეეხება ქიმიურ შემადგენლობას, სიმინდის მარცვლის ჩანასახი შეიცავს 49-57% ცხიმოვან მჟავებს, 13-დან 18%-ამდე ცილოვან ნივთიერებებს, დაახლოებით 5% ფიტინს და სხვა ნაერთებს. მათ შორის შეიცავს ტოკოფეროლებსაც. ზეთის მიღება შესაძლებელია ცხელი და ცივი დაწნეყვის მეთოდით. სიმინდის ფქვილის წარმოების დროს ჩანასახებს აცილებენ მშრალი გზით და წნეხავენ. ღებულობენ მცირე რაოდენობით ზეთს, დაახლოებით 18-20%. სახამებლის წარმოების დროს ჩანასახებს გამორეცხავენ სახამებლის შემცველი ნაერთებისგან და ასეთი ჩანასახებიდან ზეთს გამოწურავენ თითქმის მთლიანად, დაახლოებით 40-50%. პირველ შემთხვევაში მიღებული ზეთი უფრო მდგრადია შენახვის მიმართ და უკეთესი გემო. ზეთი შედგება ძირითადად ოლეინის და ლინოლის მჟავას ტრიგლიცერიდებისგან, ასევე შეიცავს ვიტამინ ეს და ფიტოსტეროლებს. რაც შეეხება გამოყენებას, სიმინდის ზეთის სამკურნალო ეფექტი განპირობებულია მისი კომპონენტების კომპლექსური მოქმედებით. ლინოლის მჟავა მოქმედებს როგორც ვიტამინი F-ი, ანუ ჰიპოქოლესტეროლი, აჩქარებს ლიპიდების დაშლას და ორგანიზმიდან გამოყოფას. ფიტოსტეროლი იძლევა ანტისკლეროტულ ეფექტს, ამუხრუჭებს ქოლესტეროლის შეწოვას კუჭნაწლავის ტრაქტიდან. განსაკუთრებით მრავალფეროვანია ვიტამინი S მოქმედება. ის ამუხრუჭებს ცილების ცვლას, აფერხებს კაპილარების განვლადობას და მსხვრევადობას, ნერვული უჯრედების დეგენერაციულ ცვლილებებს და ასე შემდეგ. სიმინდის ზეთს ნიშნავენ ათეროსკლეროზის პროფილაქტიკისა და მკურნალობისთვის. რაც შეეხება სელის ზეთი, მცენარე არის ჩვეულებრივი სელი. ზეთს ღებულობენ დაფქვილი თესლების ცხელი დაწნეხვის მეთოდით. ზეთი არის ღია ყვითელი ფერის, აქვს დამახასიათებელი სუნი და სასიამოვნო გემო.
ზეთი ძირითადად შედგება ოლეინის, ლინოლის და ლინოლენის ორ და სამჟავიანი ტრიგლიცერიდებისგან. თესლებში ზეთის შემცველობა დამოკიდებულია სელის სახეობაზე, ასევე კლიმატურ პირობებზე და ნიადაგის შედგენილობაზე. ამიტომ დიდ ფარგლებში მერყეობს დაახლოებით 24%-დან 54%-მდე. რაც შეეხება გამოყენებას, დიდი ხნის განმავლობაში სელის ზეთის გამოყენება სამედიცინო პრაქტიკაში შემოიფარგლებოდა დამწვრობის საწინააღმდეგო ლინიმენტის დამზადებით. ეს არის პრეპარატი ლინეთოლი. უჯერი ცხიმოვანი მჟავების უნარის დადგენის შემდეგ, რაც მდგომარეობს იმაში, რომ მათ შეუძლიათ დააჩქარონ ლიპიდების დაშლა და ორგანიზმებიდან გამოყოფა, სელის ზეთის ღირებულება მკვეთრად გაიზარდა. ამავე დროს აღმოჩნდა, რომ პოლიუჯერი ცხიმოვანი მჟავები წარმოადგენენ ბუნებრივ წინამორბედებს ადამიანის და ცხოველურ ორგანიზმებში პროსტაგლანდინების ბიოსინთეზისთვის. აგებულების, ორმაგი ბმების მდებარეობისა და რაოდენობის მიხედვით, პროსტაგლანდინები ავლენენ განსხვავებულ ფიზიოლოგიურ მოქმედებას. მათ შეუძლიათ გამოიწვიონ საშულოსნო შეკუმშვა, აქვთ ბრონქოგამაფართოებელი ან პირიქით შემავიწროებელი მოქმედება. ასევე დადგენილია მათი მოქმედება ცხიმების ცვლაზე, პროსტაგლანდინები ამცირებენ ინფექტების რიცხვს და ასე შემდეგ. ახლა განვიხილოთ კაკაოს ცხიმი. მცენარე არის შოკოლადის ხე, თეობრომა კაკაო. მიეკუთვნება ხემაგარასებრთა ოჯახს. სამხრეთ ამერიკის ტროპიკებში გავრცელებული 10-15 მეტრის სიმაღლის მარადმწვანე ხემცენარეა. ფოთლები დიდია, მუქი მწვანე, პრიალა და კიდევ მთლიანი. ყვავილები მცირე ზომისაა, ვარდისფერია და შეკრებილია ნახევრად ქოლგებად. ისინი დამოუკიდებელ კონებად გამოდიან ღეროზე. ნაყოფი კოლოფია, ყვითელი, მოყვითალო წითელი, წითელი ან ნარინჯისფერი. გარსი სქელია. თესლები განლაგებულია ხუთ რიგად და მჭიდროდ არის ერთმანეთზე მიწყობილი. დაფარულია წვნიანი რბილობით. ნაყოფში თესლების რაოდენობა 25-დან 50-მდეა. შოკოლადის ხის სამშობლო ტროპიკული სამხრეთ ამერიკა და აგრეთვე მექსიკის ყურის კუნძულები. მასზე დიდი მოთხოვნილების გამო ჯერ კიდევ მე-17 საუკუნეში დაიწყეს შოკოლადის ხის პლანტაციების გაშენება, განსაკუთრებით ბრაზილიაში. ხე ნაყოფს ისხამს მესამე წელიწადს. ყველაზე დიდი მოსავალი გროვდება მე-18 წელიწადს. სამკურნალო ნედლეულს, რაც შეეხება სამკურნალო ნედლეულს, ხე ყვავილობს და ნაყოფს ითლება მთელი წლის განმავლობაში. თესლებს აცილებენ რბილობს, რომელიც ადგილობრივად გამოიყენება საკვებ პროდუქტად. ერთი ხე იძლევა 1 კილოგრამ თესლს წელიწადში. თესლებს აწყობენ გროვებად ფერმენტაციისთვის, შემდეგ აშრობენ პირდაპირ მზეზე, რისშემდეგაც თესლი ღებულობს მოიისფრო ყავისფერ შეფერილობას. აქვს ნაზი მოტკბო ზეთოვანი გემო და სასიამოვნო არომატი. მზარ თესლი, ეს არის 2-დან 2.5 სანტიმეტრის სიგრძის ოვალური ფორმის მურა ყავისფერი მარცვალი, რომელსაც აქვს ხელი მკვრივი გარსი. რაც შეეხება ქიმიურ შემადგენლობას, თესლის ქერქი შეიცავს ალკალოიდებს, ეს არის თეობრომინი და კოფეინი. გული კი 50% ხიმოვან ზეთს. ამ ძირითადი კომპონენტების გარდა თესლებში გვხვდება ციანიდინის გლიკოზიდები, ასევე ორგანული მჟავები და ქოლინის კვალი. რაც შეეხება ცხიმოვან ზეთს, თესლებს მოხალავენ, რის შედეგადაც გარსი ადვილად სცილდება სპეციალური დანადგარის საშუალებით. გარსი შეადგენს თესლის წონის 10-15% და გამოიყენება ალკალოიდ თეობრომინის მისაღებად. გარსის მოცილების შემდეგ თესლები მუშავდება ცხელი დაწნეხვის მეთოდით. ცხელ ზეთს ფილტრავენ გამაცხელებელ ფილტრებში და ასხამენ ფორმებში, სადაც ის სწრაფად მაგრდება ოთახის ტემპერატურაზე. კაკაო ზეთი წარმოადგენს სასიამოვნო სუნის ღია ყვითელი ფერის მასას. ის დნება სადღაც 30-45 გრადუს ცელსიუსზე. შედგება 2-3-ჟავიანი ტრიგლიცერიდებისგან. შეიცავს ლაურინის, პალმიტინის, სტეარინის, ოლეინის და ლინოლინის მჟავებს. დარჩენილ ბოლომდე არაგაუცხიმოვანებული თესლის ნარჩენებს ფავენ და იყენებენ როგორც კაკაოს ფქნილს დასალევად. შოკოლადის დასამზადებლად კაკაოს ფქნილს უმატებენ შოკოლადის სახეობაზე დამოკიდებულების შესაბამისად
სხვადასხვა რაოდენობის კაკაოს ზეთს, შაქარს, რძეს, ვანილს და სხვა ინგრედიენტებს და მიღებულ მასას ასხამენ ფორმებში. რაც შეეხება გამოყენებას, კაკაოს ზეთის სამედიცინო გამოყენება დათარიღებულია 1710 წლიდან. ის შედის ყველა ფარმაკოპიაში. წვრილად დაჭრილ დაფხვნილ ზეთს ურევენ სამკურნალო ნივთიერებებს და ადვილად ამზადებენ სუპოზიტორებს, ბურთულებს, ჩხირებს. ან კიდევ გამრვალ ზეთს ურევენ საჭირო ნივთიერებებს და ჩამოასხამენ შესაბამის ფორმებში. ცენტრალური და სამხრეთ ამერიკის დაპყრობის დროს ესპანელებმა ყურადღება მიაქციეს, რომ ტროპიკული ტყეების ყველა მცხოვრები იყენებდა კაკაოს თესლებს. მექსიკელი ინდიელები ამ თესლებს კაკაუტო უწოდებდნენ. მოხალულ თესლებს ასუფთავებდნენ გარსიდან, სრესდნენ, შემდეგ ხარშავდნენ წყალში, უმატებდნენ სიმინდის ფქვილს, ვანილს და თქვებდნენ. გამაგრებულ მასას მიირთმევდნენ ცივა და უწოდებდნენ ჩოკოლატლ, სიტყვებიდან ჩოკო ქაფიანი და ატლო წყალი. აქედან წარმოდგება ევროპული დასახელება შოკოლადი. ევროპაში თავდაპირველად შოკოლადი შემოჰქონდათ მზა სახით, ინდიელების დამზადებული. კაკაოს თესლების და შოკოლადის პოპულარობა ასახულია ლინეს შემოტანილ მცენარის ბოტანიკურ სახელწოდებაში. თეობრომა, ანუ ღმერთების საჭმელი ბერძნულად. თეოს ღმერთია, ხოლო ბრომა საკუთრივ. ახლა განვიხილოთ ცხოველური ცხიმები. ცხოველური ცხიმებიდან ფარმაცევტულ პრაქტიკაში გამოიყენება თხევადი ცხიმებიდან გამოიყენება თევზის ფონი, ხოლო ყარი ცხოველური ცხიმებიდან გამოიყენება საქონლის, ცხვრის და ღორის ცხიმი. განვიხილოთ თევზის ფონი. თევზის ფონი გამოიყენება ჰიპო ა და დ-2 ავიტამინოზის დროს, რადგან შეიცავს მნიშვნელოვანი რაოდენობით ამ ვიტამინებს. ღებულობენ რბილი, ჟელატინური კაფსულების ან ზეთოვანი ემულსიების სახით. რაც შეეხება ცხიმის მაგვარ ნივთიერებებს. ცხიმის მაგვარ ნივთიერებებს, ლიპოიდებს მიეკუთვნება ცვილი, ფოსფოლიპიდები, გლიკოლიპიდები და ლიპოპროტეინები. ფოსფატიდები, ეს არის ცხიმოვანი მჟავების ტრიგლიცერიდები, სადაც გლიცერინის ერთი ჰიდროქსიდი ეთერიფიცირებულია ფოსფორის მჟავით, რომელიც თავის მხრივ დაკავშირებულია აზოტოვან ფუძესთან, უმეტესად ქოლინთან. ეს არის ფოსფატიდი ქოლინი. ქოლინის შემცველ ფოსფატიდებს ლეციტინებს უწოდებენ. ლეციტინები გვხვდება მცენარეული და ცხოველური წარმოშობის ყველა უჯრედში. ლეციტინები წარმოადგენს ფარმაციისთვის ღირებულ პროდუქტებს, როგორც ნივთიერებები, ემულგირების დიდი უნარი. რაც შეეხება გლიკოლიპიდებს, ისინი წარმოადგენენ გლიცერიდებს, სადაც გლიცერინის ერთი ჰიდროქსილის ჯგუფი დაკავშირებულია შაქართან. ფარმაციისთვის მათი დიდი მნიშვნელობის გამო მიმდინარეობს ლიპიდების ამ ჯგუფის ხელოვნური სინთეზი და მათ იყენებენ როგორც ემულგატორებს. ხა განვიხილოთ ცვილი. ცვილი, ეს არის მუშა ფუტკრების, ნივთიერებათა ცვლის პროდუქტი, რომელიც შედგება ერთატომიანი სპირტების და ცხიმოვანი მჟავების რთული ეთერებისგან. უმეტესად წარმოდგენილია მელისილის სპირტის ეთერით პალმიტინის მჟავასთან. ნატურალურ წვრილ ცვილში წარმოდგენილია კაროტინოიდები და ვიტამინი A. ზეზე გაჩერებით ეს პიგმენტები, კაროტინოიდები იშლება და მიიღება თეთრი ცვილი. ფუტკარი ცვილს იყენებს ექვსწახნაგა ფიჭის ფორმირებისთვის, რომელშიც აგროვებს თაფლს და შემდეგ დებს კვერცხს შთამომავლობის გასაგრძელებლად. ცვილი გამოიყენება როგორც მალამოების და პლასტირების კომპონენტები. ცვილის საცხების გამოყენებისას ჭრილობები ადვილად ხორცდება, რაც აიხსნება მათში ავიტამინის და კაროტინოიდების შემცველობით. ახლა რაც შეეხება სპარმაცეტს. სპარმაცეტი ცვილის მაგვარი მასაა, რომელსაც გამოყოფენ კაშალოტის და ზოგიერთი სხვა ვეშაპისებრთა ცხიმიდან. სპარმაცეტის ძირითად კომპონენტს წარმოადგენს ცეტილის სპირტის და პალმიტინის მჟავას რთული ეთერი. სპარმაცეტი გამოიყენება საცხების ფუძეზე, განსაკუთრებით გამაგრილებელი და დამარბილებელი სამკურნალო საცხების დამზადებისას. სპერმაცეტი ასევე ფართოდ გამოიყენება პარფიუმერულ კოსმეტიკურ წარმოებაში. ახლა რაც შეეხება ლანოლინს. ლანოლინი გასუფთავებული ცხიმის მაგვარი ნივთიერებაა, რომელიც გამომუშავდება ცხვრის კანის ჯირკვლებით და ჩაედინება მატყლით დაფარულ პარკებში.
მას ღებულობენ მატყლის განარეცხი წყლებიდან. ლანოლინი საცხების, ფუძის ასევე გავრცელებული და მნიშვნელოვანი კომპონენტია, განსაკუთრებით ემულსიური ტიპის მალამოებისთვის. ლანოლინი შედის აგრეთვე პლასტირების და მწებალი შესახვევების შემადგენლობაში. ფართოდ გამოიყენება პარფიუმერულ, კოსმეტიკურ წარმოებაში.